ხავთ, ну, წალებში ძალიან სუბუგად ვიტყვი, უპასუხისგებლობა ქვეყნის წინაშე. ესეთ რთული არჩევანი დამოუკიდებლობის შემდეგ ალბათ შეიძლება ორჯერ, სამჯერ კონდა მეტი არა. ამ არჩევანს ვეღარ გავექცევით. Თვალს ვერ დახუჭავთ ზოგიერთი პოლიტიკოსი ახლა, არ ვიცი რა, ვინც ვა დაждებიან და რაღაც გაპრებს ყვებიან რა. Арც იმასთან, арც იმასთან და აი როეუბნები მე რომ შენ ვინც ხომ მოგცა იმ ადამიანს რას ეუბნები შენ როგორც პოლიტიკოსი? იმისთვის ხომ შენ ის და თქვა მე ავტორიტეტია, უთხარი იმ ადამიანს რას აპირებ? აი ცი რა, ვისაც გინდა და რაც გინდა თქვენ. ეს არის უპასუხისგებლობა. სირაქლემას პოზაში ყოფნა არ შეიძლება. მოხდა ისე რომ ეს არჩევანი არის არჩევანი მორალურად რთულესი, იმიტომ რომ გრიგოლ ვაჩაძე ასოცირდება შეიძლება ის უშუალოდ არ იყოს რაღაც მონაწილე მთელი ამ რაღაცა იმებისა, მაგრამ ასოცირდება ჩვენ რთულად გასახსენებელ რაღაც მომენტებთან და ჩემთვისაც ადვილი არ არის ეს ყველაფერი. მეორე მხარეს არის ქალბატონი, რომელიც აბსოლუტურად შორს არის რაღაც ჩვენი იდენტობისგან, იმ რაღაც ხასიათისგან, რაც ზოგადად ქართველებს გავაჩნია და ამ ქვეყანაში მაცხოვრებელ ადამიანებს გავაჩნია. ხალი, რომელიც, რა ვიცი, აფხაზეთს განგრენას ეძახის და ომის დაწყებას გვაბრალებს. მეორე მხარეს არის აბსოლუტური ჭაობი. ეს ჭაობი თუ გინდა შევცვალოთ, თუ გინდა რომ ამ ჭაობიდან ამოსulis პერსპექტივა გავაჩინოთ, ვერ ამოვალთ უცბად, პერსპექტივა რომ გავაჩინოთ, თუ გინდა რომ ამ ჭაობში გავინძრეთ და გავცუროთ და ამოსulas შევეცადოთ, უნდა დაუჭიროთ ხარი ცვლილებას. ჩემთვის ცვლილება არის მათი საწინააღმდეგო. მე ამ არჩევნებზე წავალ, ხმას მიცემ ივანიშვილის და ზურაბიშვილის წინააღმდეგ და ეს წინააღმდეგ ტოლობის ნიშანი იქნება გრიგოლ ვაშაძის სახით. მოკლედ ამბობთ ვიხილავთ სააკაშვილი, ვაშაძე, უგულავა და პლუს ოქროაშვილი შემდეგ კადრებში. მე ამასობ, როგორც რიგითი მოქალაქე, მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, არ ვარ არანაირი პოლიტიკური ამბიციის მატარებელი ადამიანი, არ ვარ არანაირი პოლიტიკური ორგანიზაციის წევრი, ერთი რიგითი ადამიანი, მე ჩემს მეგობრებს დავარწმუნებ იმაში და სხვა ჯურის იმ რამდენიმე ადამიანიდან ვინც იმ შეხვედრას ესწრებოდა, იყვნენ ისეთებიც, რომლებიც ვერ დავარწმუნე ერთი და მეორე წინაარჩენებზე საკმაოდ მნიშვნელოვან წააგებინეს ვაშაძეს რამდენიმე სოფელი დაუჭა ძალაც. ეს იქნება ჩემი იძულებითი არჩევანი, რომელიც დაგვიტოვა ბიძინა ივანიშვილმა. ჩემო კარგებო, ეს არის იძულებითი არჩევანი და არანაირი ილუზია არ ქონდეთ იმისა, რომ მესამე ძალა არსებობს ან გაჩნდება უცბად. მესამე ძალის გაჩენის პერსპექტივა გაჩნდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ივანიშვილი წააგებს ამარჩენებს. ივანიშვილმა ნაჯახით შეხა 6 წლის განმავლობაში შუა, გაკრიფა ყველაფერი, არავის აღარ დაუტოვა არც ჩემნაირებს და არც ხვანაირებს პოლიტიკაში შუაში ყოფნის არსებობის საშუალება და ამიტომ მივიღეთ ეს ყველა. დიდი მადლობა. თუ ივანიშვილი დამარცხდება ამარჩენებში, მაშინ გაჩნდება შემდეგი საპარლამენტო არჩევნებისთვის შანსი, რომ ესეთი რთული არჩევანი წინაშე არ დავდგეთ. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ წარმოიდგენდა მაშინ, როცა ბორკილები დაგადეს და ციხეში მიყავდით, რომ გავიდოდა წლები და თქვენ ამას იყოთ. რომანის ჟანრის ფილმი, სადაც დაჯდები ტელევიზორს ჩართავ და სიამონებით უყურებ. ეს არის სირთულე და განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ანუ რამდენიმე დღიანი ტაიმაუტის შემდეგ გადაწყვეტილება მიიღეს.